პირდაპირ ეთერში უცხოეთ სახელი ამბებით ბრუნდებით. ორი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა პაკისტანში ნატოს სატვირთო ავტომობილზე მომხდარი თავდასხმის შედეგად. ქვეყნის ჩრდილოეთში ნატოს კოლონას 12 მოტოციკლეტისტი თავს დაესხა მომხდართან. დაკავშირებით პასუხისმგებლობა არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ნატოსა და პაკისტანის ხელისუფლებას შორის მიღწეული შეთანხმების შემდეგ ივლისის დასაწყისში აისაფის ძალებისთვის სატრანზიტო დერეფანი გაიხსნა, რომელიც 7 თვის განმავლობაში ჩაკეტილი იყო. საზღვრის გახსნის შემდეგ თალიბანი ალიანს ტერაქტების მოწყობით დაემუქრა. სამხრეთ კორეის პრეზიდენტი კი ბოდიშ სიხდის ლი მუნგ პიკის განცხადებით ახლობლებმა მას უსიამოვნება შეუქმნეს. ქრთამის აღების ბრალდებით ორი კვირისთვის სამართალ დამცველებმა პრეზიდენტის ძმა დააპატიმრეს. მომხდარის გამო პრეზიდენტი მწუხარებას გამოთქვამს და საკუთარ თავს ადანაშაულებს. გამოძიების ინფორმაციით პრეზიდენტის უფროსმა ძმამ ბანკირებისგან ქრთამის სახით $500,000 აიღო. მე თავს ხვრი იმ ხალხის წინაშე, ვინ შეშფოთებულია ამ შემთხვევით. ვინ უნდა დავადანაშაულო? ეს ჩემი შეცდომაა და მე ნებისმიერი სახის აყვედურს მივიდებ. ამერიკის შეერთებული შტატები სირიაში სამხედრო ჩარევას არაპირებს, მაგრამ ვაშინგტონი ასადის რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გაგრძელებას და სირიის ოპოზიციასთან თანამშრომლობას გეგმავს. ამასობაში მეამბოხეებმა სირიის ჩრდილოეთში რამდენიმე სტრატეგიული წერტილი დაიკავეს. სამკვირიანი მძიმე ბრძოლის შემდეგ სირიელმა მეამბოხეებმა თურქეთის საზღვართან რამდენიმე სტრატეგიული უღელტეხილი, მათ შორის მშვიდობის ჭიშკარი აიღეს. ტერიტორია ასადის ასოციმე ბრძოლი აკონტროლებდა. მეამბოხეების ხელში გადავიდა ბრძოლის ველზე მიტოვებული მძიმე ტექნიკა. ბაშარ ასადი ვაშინგტონიდან კიდევ ერთხელ გააფრთხილეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით, ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში სირიის ლიდერს პასუხისგება მოუწევს. Today we're also working for a transition so the დღეს ჩვენ ვმუშაობთ, რათა სირიის ხალხს უკეთესი მომავალი ჰქონდეს და რეჟიმისგან განთავისუფლდეს. იმ შემთხვევაში თუ ასადი ქიმიური იარაღს გამოიყენებს, ეს იქნება ტრაგიკული შეცდომა. ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას მოკავშირეებთან და სირიის ოპოზიციასთან, რათა სირიელ ხალხს ყავდეს ისეთი მთავრობა, რომელიც დაიცავს მათ სიცოცხლეს, მშვიდობას, თავისუფლებასა და ღირსებას, რაც ძირითადი უფლებაა. სირიაში განვითარებულ მოვლენებს თურქეთის პრემიერ-მინისტრის ეხმაურება. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი ოპოზიციის გამარჯვებაში დარწმუნებული. ჯერა რომ სირიელი ხალხი წარმატებასთან ახლოს არის, მაგრამ სანამ ხალხი გამარჯვებას გამოაცხადებს, მანამდე სისხლი იღვრება და ვინც რეჟიმს მხარს უჭერს, მათ ჩუბლებზე თითოეული წვეთი სამუდამო ჩავლაქად დარჩება. თუ რეჟიმი ამ გაკვეთილიდან დასკვნას ვერ გამოიტანს და გააგრძელებს მტრობას, მაშინ თურქეთი დაყოვნებას არაპირებს. ბოლო მონაცემები თურქეთში სპეციალურად მოწყობილ ბანაკებში 40,000-ზე მეტი სირიიდან დევნილი იმყოფება. ბაღდადის აღმოსავლეთით ალამეინის შიიტების ოლქში ტერაქტს 6 ადამიანი ამსხვერპლა 24 კი დაიჭრა. აფეთქებამ ყავის მაღაზიასთან მოხდა, სადაც ადგილობრივი მუსულმანები რამადანს აღნიშნავდნენ. დაჭრილია ყავის მაღაზიის მფლობელი და დაზიანებულია ახლომდებარე შენობები. უახლოეს რამდენიმე დღის განმავლობაში ერაყში აფეთქებებს 107 ადამიანი ამსხვერპლა, რასაც უკვე უწოდეს ყველაზე სისხლიანი დღეები. მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ერაყის უშტროების სამსახური მომხდარში ალ-ქაიდას ადგილობრივ ფრთას ადანაშაულებს. ჩინეთმა უცხოურ მედიას ვერფრენები წარუდგინა. ბოლო პერიოდში სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიული კონფლიქტის გამო პეკინსა და ტოკიოს შორის ვითარება დაიძაბა. პეკინი აცხადებს, რომ ახალი ვერფრენები კუნძულების დასაცავად სჭირდება. ექსპერტების აზრით, ახალი ვერფრენი ზეათი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვეა. ამ დროისათვის წვრთნების ხანგრძლივობა იზრდება. თუ ჩვენ დაგვჭირდება ვერტფრენების განთავსება, ასეც მოვიქცევით. ამჯერად სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ. ძლიერი ხანძარი საფრანგეთ-ესპანეთის საზღვარზე ჩრდილო კატალონიაში სტიქიას 4 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ხანძარმა იმსხვერპლა მამა და 15 წლის ქალიშვილი, რომლებიც ცეცხლისგან თავის დასაღწევად კლდიდან გადახდნენ. ხანძარია ესპანეთის ყველაზე პოპულარულ კურორტ კოსტა ბრავასთან. რეგიონში დამწორია 13,000 ჰექტარი ტყის ფართობი. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას ვერ ახერხებენ. ასობით ადამიანი თავში საფარში გადაიყვანეს. ხანძარია ხორვატიაში ცეცხლის საზღვაო საკურორტო ქალაქებთან ახლოს გაჩნდა. სტიქიის ზონიდან 15,000 ტურისტის ევაკუაცია მოხდა. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას მეორე დღეა ცდილობენ, თუმცა ძლიერი სიცხის გამო ხანძრის არეალი ფართოვდება. ადრიატიკის ზღვის სანაპიროდან მოსახლეობისა და ტურისტების ევაკუაცია დაიწყო. ქალაქ სელსესთან ხანძარმა ათასობით ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. მეხანძრეებთან ერთად ცეცხლის ჩაქრობას ადგილობრივები და დამსვერებლები ცდილობენ. აქ დასასვენებლად ჩამოვედით, მაგრამ იზოლებულები გავხდით ხანძარს ვებრძოლოთ. სანამ მეხანძრეები მოვიდოდნენ, ერთი საათის განმავლობაში ჩვენი ძალებით ცდილობდით ცეცხლის ჩაქრობას. ხანძარი რომ ჩაგვეკრო, ყველამ სამუშაო მიატოვა. ერთობლივი ძალით ვცდილობს სტიქიასთან განკლავებას. ცეცხლი ქალაქ ჩრიკვენისას უახლოვდება, რომელიც ძალიან მჭიდროდაა დასახლებული.
ძვიერი ქარისა და სისხლის გამო სესხლის არეალი ფართოვდება. კვამლის გამო კი ზღვის სანაპიროსთან მდებარე საავტომობილო მაგისტრალზე მოძრაობა დროებით აიკრძალა. სესხლის ჩასაქრობად ამ დროისთვის 40 მეხანძრე, 13 სახანძრო ავტომობილი და 3 თვით ბრინავია მობილიზებული. ვიმედოვნებთ, რომ ხანძრის არეალის ლოკალიზებას მალე შევძლებთ. სავარაუდოდ საღამოს სიტუაცია გამოსწორდება. ხანძრის შედეგად ბოლო მონაცემებით 14 ადამიანი დაშავდა. 5 მათგანის მდგომარეობა მძიმეა.